მოგესალმებით. დღეს მინდა გეჩვენოთ Google-ის ერთ-ერთი უფასო აპლიკაცია Jamboard-ი. ეს არის ინტერაქტიული თეთრი ციფრული დაფა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც ონლაინ სწავლებისას, ასევე დაწესებული სწავლებისას ბავშვებთან ერთად სხვადასხვა საკლასო აქტივობების დროს, როგორიცაა გონებრივი იერიში, მოთელვა, პრეზენტაცია, დისკუსია, ჯგუფური მუშაობა თუ სხვა. როგორ შევიდეთ ახლა Jamboard აპლიკაციაში? ამისათვის ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ჩვენს პოსტაზე გადავიდეთ და Google-ის აპლიკაციის აი ამ ნიშანზე, პირობით ნიშანზე დავაწყაპოთ და აპლიკაციების ჩამონათვალიდან ავირჩიოთ Jamboard-ი. მოძებნოთ და ავირჩიოთ Jamboard-ი. ასევე შეგვიძლია სამი სამართველში პირდაპირ ავკრიფოთ ის ტექსტი, რასაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, დავაკოპიროთ და ჩავსვათ სამი სამართველში. Enter-ზე დავაჭიროთ და გადავდივართ Jamboard აპლიკაციის ველში. ახალი Jamboard ფრეიმის შესაქმნელად ვაჭერთ პლუს ღილაკს. დავაჭიროთ პლუს და შეიქმნება ახალი, ასე ვთქვათ, სლაიდი. შეგვიძლია ამას ფრეიმიც უწოდოთ ან ჩარჩო. სულ ასეთი ჩარჩოს შექმნის რაოდენობის ლიმიტი გვაქვს 20. შეგვიძლია 20 შევქნათ, 20-ზე მეტის ვერ ვქნით. ახლა ეს განვიხილოთ დეტალებში, თუ რა შეიძლება გავაკეთოთ ამ აპლიკაციით და როგორ შეიძლება გამოვიყენოთ და განვიხილოთ ხო საწყობის ველი. ეს ღილაკები, ეს არის მოქმედების გაოქმება და აღდგენა, ჩვენთვის ნაცნობი ღილაკები არის. ეს არის მასშტაბის, თვითონ ფრეიმის მასშტაბის გაზრდან შემცირება და ფონის და ეს არის ფონის დაყენება. თვითონ ეს აპლიკაცია გვაძლევს სხვადასხვა ფონის არჩევის საშუალებას. შეგვიძლია ავირჩიოთ ასეთი ფონი, შეგვიძლია ავირჩიოთ ასეთი ბადე ფონი, ასევე ფერადი ფონი, ან შეგვიძლია დაუშვათ ჩავსვათ სურათი ფონად. სურათის ჩასმის დროს აქ არის სხვადასხვა ვარიანტები სურათის ჩასმის, როგორც ხედავთ, ხოლო როცა ჩვენი კომპიუტერიდან გვინდა აწვირთა, მაშინ დავაწყებთ აი ამ დათვალიერება ღილაკზე და დაუშვათ ეს სურათი ავტვირთოთ. და ფონად ჩემს ფრეიმში ჩაჯდება ეს სურათი. ტექსტი როგორ შეიძლება ჩავწეროთ აქ? დაუშვა სათაური რო გავაკეთო ამ ფრეიმსში. ტექსტური, ესე ხელსაწყოების ველიდან ვირჩევთ ტექსტურ ველს, დავაწყაპოთ. ცოტა ზომა გავზარდოთ და შეგნით მაუს ორჯერ რო დავაწყაპოთ, უკვე აქტიური არის კურსორი და შეგვიძლია ტექსტის შეტანა. ტექსტის ფერის შეცვლა შეიძლება აი ამ ხელსაწყოს გამოყენებით და დავსვათ ასეთი კითხვა: რა არის ალგორითმი? თუ ხედავთ, რომ ტექსტი არის ცოტა დიდი, ჩვენ შეგვიძლია ტექსტის ზომა, შრიფტის ზომა დავაყენო, დავუშვა სათაური. ეს ასე გავშალოთ და ცენტრირებაზე დავაყენოთ. შეგვიძლია ჩვენ აი ასეთი, ესე იგი, ეს ფრეიმი გავგზავნოთ ბავშვებს, დავუშვათ ჯგუფური მუშაობისთვის და ბავშვებმა ახლა როგორ დააფიქსირონ თავიანთი აზრი თუ პასუხი. ამისათვის ხელსაწყოების ველიდან ავირჩიოთ უნდა მისაკრავი ჩანიშვნა. შეგვიძლია აქ სხვადასხვა ფერები ავირჩიოთ ჩანიშვნისთვის, ეს ჩვენს გემოვნებაზეა დამოკიდებული, და აქ აფიქსიროს მოსწავლე დაუშვა თავის პასუხს. ალგორითმი არის, ნუ კითხვაზე პასუხი. ალგორითმი არის გარკვეულ მოქმედება და თანმიმდევრობა და ვაჭერ შენახვას. ამას ვაუქმებთ. გამოჩნდა ასეთი სახის ჩანიშვნა, რომლის რედაქტირებაც შეგვიძლია. შეგვიძლია ასე ზომაში გავზარდოთ, მოვატრიალოთ. ასევე ამას სამი წერტილი აქვს და თავისი კონტექსტური მენიუ გამოჩნდება. შეგვიძლია რედაქტირება, ანუ ტექსტი შევცვალოთ, დუბლიკატი შევქნათ, დაუშვათ აგერ შევქნათ დუბლიკატი. ასევე შეგვიძლია წაშლა და მიმდევრობა, ანუ წინა პლანზე წამოწევა, ერთი საფეხური წინ, ეს რას ნიშნავს? დაუშვათ აი ტექსტს უეფარება, მე შემიძლია აი მიმდევრობით უკანა პლანზე გადატანით აი ასე, ანუ ტექსტის უკან დაჭდეს ეს ჩანიშნული, დაუშვათ პატარა არე. ეს შეგვიძლია კიდე დავარედაქტიროთ თვითონ ტექსტის შიგნით. ალგორითმი არის და აქ დავუშვათ სხვა მოსწავლე წერს რაღაცას. ნუ ფერით შევცვალოთ აქ, შეგვიძლია ფერი შევცვალოთ, აი ასე.
შენახვა. აი ასე. ეს ხდება პირველ ფრეიმზე. ახლა დავუშვათ ნახოთ მეორე ფრეიმზე. გავაკეთოთ შემდეგი სათაური. დავუშვათ რა არის ფაილი. ბოდი შეუძლია გავაცკაბოთ უნდა. რა. ხო, შიფტის პერი ამ შემთხვევაში არის თეთრი და იმიტომ არ გამოჩნდა რა არის ფაილი. ახლა ჩვეულებრივ ბავშვები მისაკრავი ჩანიშნი წერენ. დავუშვათ დავაჭირე შენახვას. და ასე რამოდენიმე მოსწავლეს შეუძლია ერთად ჯგუფურად იმუშაონ. ანუ ასეთი სტიკერი შეიძლება რამოდენიმე ჩანიშნონ. შემდეგი ეს არის კალამი. კალმითაც შეუძლია დავუშვათ წერონ, რამე თავიანთი აზრი დააფიქსირონ ან დავუშვათ რაღაცა დახატონ. აი ასე, რა ვიცი, ნებისმიერ ამ შეუძლიათ ასევე ფერი შევცვალოთ აი ამ კალმის. ეს არის საშლელი. შეგვიძლია წავშალოთ. ეს არის არჩევა, ანუ შეგვიძლია მოვნიშნოთ, ანუ ასე არჩევის საშუალებით. ეს არის სურათის დამატება. შეგვიძლია სურათი აქაც ჩავსვათ, იგივე სურათს გამოვიყენებ მე ხლა ამ ეტაპზე. ანუ პასუხად შეიძლება სურათის ჩასვან ბავშვებმა. აი ასე. ეს არის წრე, დაუშვა წრის დახატვა თუ დაგჭირდა. როცა წრეს აი ამ გეომეტრიულ ფიგურას დავხატავ, აქ გამოჩნდება დამატებითი ხელსაწყო ფერი შევსება. ეს არის კონტური, გვინდა თუ არ გვინდა. ავირჩევთ, თუ გვინდა დაუშვათ, ავირჩევთ ფერს, რა ფერის გვინდა კონტური. და შემდეგი არის კიდევ ლაზერი. ეს არის ლაზერი, რომელსაც ბავშვები პრეზენტაციას აკეთებენ, შეუძლია თავიანთი ჩანიშნული ასე მონიშნონ და ისე ახსნან, ხო? ესე მონიშნონ და ეს თავისით ხრება. ეხლა რაც შეეხება როგორ გავუგზავნოთ ბავშვებს მული, ანუ როგორ გავუზიაროთ მული, რომ ჯგუფურად იმუშაონ ბმული საშუალებით. ამისათვის ზედა მარჯვენა კუთხეში არის გაზიარების ღილაკი, დავაწყაბოთ ამ ღილაკზე. და შეგვიძლია ჩვენ მოვიწვიოთ ბავშვები, ან ხალხი ან ჯგუფი დავამატოთ, ან კიდევ ნებისმიერმა მიიღოს ეს ბმული და ნებისმიერს ამ ბმულით შეეძლოს დაუშვათ ან დაათვალიეროს, ან დაარედაქტიროს. თუ მარტო სანახავად გვინდა ბავშვებისთვის, მაშინ დაათვალიერების რეჟიმს ჩავთავთ, ხოლო თუ ბავშვებმა უნდა იმუშაონ, მაშინ რედაქტირების უფლება უნდა მივცეთ. და რედაქტორს მივცემთ, ბმულს დავაკოპირებთ და ამ ბმულს გავუგზავნით ბავშვებს. ამ ბმულის საშუალებით მოსწავლეები შეძლებენ შემოსვლას აი ამ Jamboard აპლიკაციაში და შეუძლიათ ერთად ჯგუფურად იმუშაონ. და უშუალოდ შეგვიძლია ვუთხრათ, რომ ხუთი ბავშვი იმუშავს პირველ ფრეიმზე, პირველ სლაიდზე და ნარჩენი ხუთი მეორე სლაიდზე. მე მგონი, კარგი აპლიკაცია არის ონლაინ სწავლებისას. ასევე ჩვეულებრივ გაკვეთილზეც შეგვიძლია გამოვიყენოთ. იმედია მოგეწონათ ჩემი გაკვეთილი და გამოიყენებთ საგაკვეთილო პროცესში. მადლობა ყურად